ძალიან მიხარია, რომ მეხუთე შემთხვევა შეხვედრა გვაქვს დღეს. მოუწევს თქვენი წადილი. რო ასეთი განწყობა გაქვთ სულიერი სიტყვის მოსმენისა. რომ მოისმინოთ წმინდა მთისგან გამომავალი სიტყვა. თანაც ამ დღეებში, როდესაც უკვე გვიახლოვდება ვნების შვიდეული, ამ პერიოდში დიდმარხვის განმავლობაში ქრისტეს პიროვნება უფრო ახლოა ჩვენთან. მეც რო გამოგიტყდეთ ამ დღეებში მასზე განსაკუთრებულად ფიქრობ. მთელ მის ცხოვრებას ვიხსენებ. როდესაც ჩვენი ბერი მოძღვარი, ჩვენი ბერი იოსები ცოცხალი იყო, ბავშვური ცნობის მოყვარებით ვეკითხებოდი ხოლმე. ვეუბნებოდი, რა კარგი იქნებოდა მეთქი, რომ ქრისტეს ეპოქა, ქრისტეს დროს გვეცხოვრა. ქრისტეს სახე გვენახა, მისთვის გვეყურებინა. მისი სასწაულების მოწმეები გამხდარიყავით. რო ნაინში რო აღადგინა ქვრივის შვილი რო აღადგინა, გახსოვთ რომ მიცვალებული მიყავდა, დასასაფლავებლად გააჩერა მსვლელობა და ახალგაზრდას უთხრა წამოდექიო. შეგიძლია წარმოიდგინოთ რა მოხდა იქ, როგორი წარმოდგენა იყო, როგორი რა სიხარული მიანიჭა ქრივს შვილის აღდგენით. ხოდა ამას ვეუბნებოდი მოძღვარს, რომ ეს ყველაფერი რო გვენახა მეთქი, ეს ქრივის შვილის აღდგენა, ლაზარეს მკვდრეთით აღდგენა რო გვენახა, როდესაც 4 დღის უკვე მყრალ ნეშტს ფაქტიურად დაუძახა და მკვდარი ლაზარე აღდგა, გამოვიდა კაცის საფლავიდან. საოცარი რაღაცები გააკეთა უფალმა. და ამ ყველაფერს რო ფიქრობდი, ესე უთხარი მოძღვარს, რა კაი იქნებოდა, რომ იმ დროს გვეცხოვრა მეთქი. და მოძღვრის პასუხი კიდე, მოძღვრის პასუხმა გამაოგნა. კიდევ კარგი, რომ არ ცხოვრობთ მის დროსო, რადგან ერთ-ერთ იმადგანი ვიქნებოდით, ვინც ქრისტე სასიკვდილოდ გაწირავ. მაშინ დავფიქრდი კიდევ ერთხელ, რომ სულიერი ადამიანები ჩვენგან განსხვავებით სულ სხვანაირად ფიქრობენ. ამბობდა, ჩვენ ისე დროში ვცხოვრობთ, რომ უკვე წმინდა მამებისგან ვიცით, ვინ არის ქრისტე, ვიცით რა არის ღმერთის განკაცების საიდუმლო,
და ყველა ფირნა ყველანაირად გაგვაფრთხილეს და დაგვარიგეს რა უნდა გავაკეთოთ რომ ქრისტეს მოღალატები არ გავხდეთ და იმ დროს რო გვეცხოვრა კიდე ეს ყველაფერი არ გვეცოდინებოდა და შეიძლება შემცდარიყავით და დააყოლა ქრისტეო გუშინ დღეს და უკუნისამდე იგივეაო და თუ ვინმე ქრისტეს ცხოვრების დროს არ უცხოვრია არაფერი არაფერს კარგავს იგივე ქრისტეა ყველა წირვაზე და ჩვენც გვაქვს შესაძლებლობა შეუერთდეთ მას შეგვიძლია მისი წმინდა ხორცს და სისხლს ვეზიაროთ და ის მოგცემს იმას რაც გვაგლია. და მისი ამ წირვის საღვთო მოქმედებიდან გამომდინარე მოქმედებით თითოეულ ადამიანს შეუძლია სრულ იყოს. შეუერთდეს ქრისტეს და გახდეს ახალი ადამიანი, ახალი კაცი, ღმერთის ნაირად შექმნილი. მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, კაცი როცა ფიქრობს ქრისტეს განკაცებაზე, თაბრო ეხვევა თქვა სიტყვასიტყვით. ღმერთი ღმერთა და მეუფე მეუფეთა რომელმანც თქვა და იქმნა სამყარო ვინც ბრძანა და ყველაფერი დაბადა ეს ღმერთი და ამ ღმერთმა დაიმკვიდრა ქალწული საშოში ქალწულის თანხმობითვე და სული წმინდის დანერგვით დაიმკვიდრა ქალწულის საშო და დაიბადა შვილი იესო არც სახლში დაიბადა არც რამე შენობაში არც რამე ოთახში არამედ გამოქვაბულში მაგრამ ეს უდიდესი მოვლენა ქრისტეშობა ეს უდიდესი მოვლენა მოხდა ქვეყნისთვის უცნობად დუმილში ამ წმინდა ღამის სიჩუმეში და ამ მოვლენის მოწმეები იყვნენ მხოლოდ უბრალო მწყემსები. რომლებიც ღამეს ათევდნენ თავის პირუხთან ერთად. და ხედავდნენ ანგელოზებს, რომლებიც გადმოდიოდნენ და ადიოდნენ ცაში. და დიდებდნენ ამ დიდ მოვლენას. და იზრდებოდა ქრისტე მიუხედავად იმისა, რომ იყო სრული ღმერთი თავიდანვე, იზრდებოდა როგორც ადამიანი. და ყველა იმ საოცარ შემთხვევას, რაც მის ცხოვრებას ახლდა, ღვთისმშობელი მარხავდა თავის გულში.
ღვთისმშობელი არის ადამიანი, რომელმაც ყველაზე დიდი სულიერი ცოდნა მიიღო დედამიწაზე. Მაგრამ მასაც ეს ცოდნა მიეცა საფეხურებრივად. Ეს ჩანს იმ შემთხვევიდანაც, როდესაც 12 წლის იესოსთან ერთად ღვთისმშობელი და დამწინველი იოსები ავიდნენ იერუსალიმში. Და უკანა გზაზე კიდე შეამჩნიეს, რომ სხვა ბავშვებთან ერთად იესო არ იყო. Და დაბრუნდა ღვთისმშობელი იერუსალიმში და სამი დღე ეძებდა და სამი დღის მერე იპოვა მხოლოდ. წარმოიდგინეთ რა დღეში იყო დედა. დღე და რო არის 12 წლის ბავშვს რო დაკარგავს. პირველი დღე გათენდა, ვერ იპოვა, მეორე დღე გათენდა, ვერ იპოვა და მესამე დღეს იპოვა ტაძარში. Და როგორც კი იპოვა, უთხრა: შვილო, სადა ხარო? სამი დღეა გულის ტკივილით გეძებდო. Და კაცება დება სიტყვა, კითხვა: ღვთისმშობელს რო სრული ცოდნა ჰქონოდა თავიდანვე, რო ცოდნოდა თავიდანვე, რომ ის, ვინც შვა, იყო სრული ღმერთი, მეორე პირი წმინდა სამების, ნუ თუ აღელდებოდა? არა. იტყოდა კი, არ არის სხვა ბავშვებთან და არ ჩანს, მაგრამ არ დაიკარგება. ამიტომ თქვით, რომ სულიერი ცოდნა მასაც კი მიეცა საფეხურებრივად. და იგივე ხება ყველას. იგივე შეიძლება ითქვას ღვთისმშობელზე ვნებების დროს. მაშინაც რო ჰქონოდა, არც ასეთი დიდი იქნებოდა მისი ტკივილი. რატო არ მიცა ღმერთმა სულთმოფენობამდე სრული ცოდნა? რამე თუ ღვთისმშობელსაც უნდა გაევრო ეს ჯვრისმიერი გზა, უნდა გაევლო მასაც და ასე შეძლებდა მომავალში დახმარებოდა იმას, ვინც იგივე გზას დაადგებოდა. და ვხედავთ, რომ უფალი სამი წელი რაც ქადაგებდა, მაშინაც უჩუმრად აკეთებდა ყველაფერს. სასწაულებს რო გააკეთებდა, უბძანებდა, რომ არ გაევრცელებინათ ამის შესახებ ხმა. ამის დამალვა, რა თქმა უნდა, შეუძლებელი იყო, რომ ხმა არ გავარდნილიყო. მაგრამ რატო ევნებოდა, რომ არ თქვათო? რათა ჩვენ ყველასთვის ეჩვენებინა, როგორი თავმდაბლები უნდა ვიყოთ, როგორ უნდა ვესწრაფოთ უჩუმრობას, როგორ უნდა დავმალოთ ჩვენი სათნოებები.
Amitom țvinda mamebis chorebas tu daagvirdeba katsi nahaus rom isini satmoebebis shedzenaze ise arzrunavden rogorc damaluaze. Ar undodat katsta sachveneblat gaeketebinat rame. Țvinda paisis utkvav chemtvis ჩემი ყველაზე დიდი მტერი ჩემი სახელიაო. ძალიან გულითკიოდა შეიძლება ითქვას იმის გამო რომ კარგი სახელი ჰქონდა. ხოლო მეორე მისი თანამედროვე წმინდანი ეფრემ კატუნაკელი ცოტა სხვანაირად ამბობდა. Eșmagis, lotsva, kurtkhevita da ghmertis tsqevlit, karki saheli gamivardav. Amas kvia konsensus patrum mamata, tsminda mamata, tanxmoba, ertkhmovaneba, ertnairat pikrobden. Ertnairi sulieri gantsdebi khondat. Ერთი და იგივე განწყობა ჰქონდათ. Ერთი და იგივე საღვთო ტრფიალი, საღვთო სიყვარული ჰქონდათ. Და სხვა არაფერი ამის გარდა, სხვა არაფერი აინტერესებდათ გარდა იმისა, როგორ სათნო ყოფილიყვნენ უფლისთვის. მათთვის ყველაფერი, მათთვის მათი ნიმუში, მათი სანიმუშო, არა, ქრისტეს პიროვნება იყო მათთვის მაგალითი მისაბაძი. Და ცხოვრების მიზნად ჰქონდათ, დაესახათ ქრისტეს ცხოვრება, გადმოეწერათ, გადმოეხატათ თავში. გაემეორებინათ ქრისტეს ცხოვრება. Da, ისიც არ დაგვაუწყდეს, რომ უფალმა თავის ქადაგება დაიწყო სინანულით ქადაგება. Საოცარია როგორ ამზადებს თავის მოწაფეებს მთელი სამი წელი, როგორ აფრთხილებს რა მოხდება, როგორ მოხდება. Ყველაფერს დაწურლებით ეუბნებოდა. Იცით რატომ? ეუბნებოდა რომ ეხავო, წავალთ იერუსალიმშიო. Და იქო მასო გაყიდიანო, დაიჭერენო. ჯვარსაც მევენო. Იქო დამარხავენო, მაგრამ იქვე აღდგებაო. Ეუბნებოდა, მაგრამ მაინც არ ესმოდათ მოციქულებს. Მაგრამ კაც ისევ ებადება კითხვა, რომ თუ იცოდა, რომ ვერ გაიგებდნენ, რაღაცა ეუბნებოდა. Იმიტომ რომ იცოდა, რომ რასაც ეტყოდა მოციქულებს, მთელი მსოფლიო გაიგებდა მერა. Რო გაგვეგო რო ყველაფერი წინასწარ იცოდა, წინასწარი მეტყველა. Და ეჩვენებინა რომ ეს ყველაფერი ხდება მისი ნებით. Სანამ ეპისკოპოს ხელს დაასხავენ კანდიდატი, ეპისკოპოსების კანდიდატი კითხულობს სარწმუნოების აღსარებას, ბრწამს ოღონდ ვრცელს. Და იქ ერთ მომენტში, როდესაც ქრისტეს განკაცებაზეა ლაპარაკი, ამბობს: ნეფსით ივნო, ნეფსით შეიპყრეს, ნეფსი ჯვარს ეცვა,
nepsi daepla da nepsi taghdga tavisinebit. Ez zalyan mishnolovania. Ar sheukhreat imitoro vigatsam zlia da მოციქულებიც კი ადამიანურად უყურებდნენ ამ მოვლენას და როდესაც ნახეს რომ შეიყრეს მათი მოძღვარი შეეშინდა და დაიშალე. Იფიქრეს რომ კი კაი კაცი იყო ჩვენი მოძღვარი, მაგრამ აქამდე შეეძლო რაც შეეძლო და დაუბრუნდა ისევ თავის გემებს და ბადეებს ნავებს. Sacharibashi chance ro nebit kaaketa es qolaperi rodesats misi shepkhroba undodat rodesats pirlat mis shesapkhroba chevidan nateli gamovida misgan da shepkhrobelebi dzirs daqara egnatelia romelzets ambobda ro me varo Nateli soplisa, da visat ses nateli aukso, iso sibneleshi arivliso. Tam quella prisat azrisi qorom. Titkos etkva ro ცოტა ხანში მე რო შემიპყრობენო, იმიტომ კი არ მოხდება ესო რომ უფრო ჩემზე ძლიერები არიან. Არამედ იმიტომ რომ მე ავირჩევ ამ გზავს. Მე თვითონ მინდა ესო. Რათა ჯვარს ვეცვა და ვივნო ქვეყნის ცხოვრებისთვის. Gaxot ro ebraelebits eubnebodan tu ghmertis zekharo gadmodi juaridano da vitsamebto. Da logikurat ro gve vimjelot stori iqo samartliani iqo mati motkhona magram soret radgan namdvili ghmerti iqo imitomats ar chamovida. Christes uqvarta juari da sheuratsqopisa da damtsirebis da sazarelis sigdilis simbolo gakhada matskhonebel juarat da netar juarat და მოიტოვა ლაზარეს აღდგომის სასწაული ბოლოსთვის იმისთვის რომ როდესაც რათა იმისთვის რომ ყველა ის მისი ჯვარმცმელი არანაირი გამართლება აღარ ქონდეთ რამდენიმე დღის წინ აჩვენა რომ ეგ იყო რომ აჩვენა რომ იყო სიკვდილისა და ცხოვრების მბრძანებელი. ეს არის ის უფალი, რომელსაც
ვემსახურებით, რომელსაც თაყვანსცემთ, რომელიც გვიყვარს, რომელიც აზრს აძლევს ჩვენ ცხოვრებას. Წმინდა პაიცი ამბობდა, იესო ქრისტე არიო, ყველა პრობლემის გადაჭრა და ყველა გამოვალი მდგომარეობიდან გამოსავალია. წმინდა პორფირი კიდე ამბობდა, რომ ქრისტე არიო ყველაფერი. ჩვენი მოძღვარი კიდე ბერიოსები ამბობდა, იგია ჩვენი სიყვარულის ცენტრიო. ეს ყველაფერი იმისთვის გითხარით და გაგახსენეთ, რომ გავიმზადოთ იმ ყველაფრისთვის, რასაც გვთავაზობს ეკლესია დიდ ნებიშვიდელში. ეს ყველა საგალობელი საკითხავი რაც ქნება, ისეთია, რომ ყველაზე გაქვავებულ გულსაც კი შეძრავს. რომ ამ პერიოდში განსაკუთრებით ყველანი გავისარჯოთ, რომ თხოვოთ ღმერთს, გაგვიხსნას გონება, რომ გავიგოთ, ცოტათი მაინც მიუხვდეთ რა არის, რას ნიშნავს ღმერთის განკაცება. ჩვენი მოძღვარი ისევ ბერიოსები ამბობდა, როგორც კი იწყებაო წირვა, მადლი გადმოდის ჩემზეო, და მიხსნისო განკაცებული ღმერთის საქმის მთელ მიხსნის ყველაფერს, რაც ქრისტეს განკაცებას ეხება. და იმიტომ არის, რომ ცრემლებს ვერ იკავებ. მთელი წირვა წიროდა. სუ წიროდა, მაგრამ წიროაზე განსაკუთრებით. არ ტირივა, რომ მელანქოლიის გამო ან დეპრესიის გამო, არამედ მადლიერების ცრემლებია. ტირივარ, იმიტომ რომ ტირი, იმიტომ რომ სხვა არაფრით შემილია იმ წუთში ღმერთისადმი ჩემი მადლიერება გამოხატო. ამ ქრისტეზე მინდოდა მეთქვა რამდენიმე სიტყვა და ყველა ერთად ვილოცოთ, ყველა ერთად ვთხოვოთ, რომ გაგვინათლოს გონება და დაგვეხმაროს, რომ შევიყვაროთ იგი. და თვითონაც გვასწავლა, როგორ შეიძლება კაცმა შეიყვაროს. რომელსაც უფყრია ჩემი, რომელსაც აქვს ჩემი ცნებები და იცავს მათო, ის არის ვისაც უყვარვარ. და ეს სიყვარული ისეთია, რომელიც არ ქრება. რჩება მარადიულობაში დარჩება ეს სიყვარული. და ეს სიყვარული გვაძლევს სრულყოფილების შეგრძნებას ამ ქვეყანაშიც, სისავსის შეგრძნებას და გვაცოცხლებს, ცოცხლებად გვხდის. და ამ ცხოვრებაშივე გვაქვს შესაძლებლობა, რომ შევიგრძნოთ მარადიულობა. და ამ ცხოვრებაშივე გვაძლევს იმის შეგრძნებას, რომ მარადიულობაშიც მასთან ერთად ვიქნებით.
მეხუთე შეხვედრა ამ ქალაქის მორწმუნეებთან. Და არის კიდე დღეს ბავშვები და ახალგაზრდებს ვიც იღებენ ყველა სიხარულით მივესალმებითო. Berea tu ახალგაზრდა თუ პატარა, ყველას უკდავი სული აქვს, რომლისათვისაც ქრისტე მოკვდაო. Მაგრამ ყველაზე კარგი იქნება, რომ როგორც ეხლა ვართ ეხა შეკრებილები, როგორც ვართ ეხა, ესევე სასუფეველში შევხვდეთ. Როგორც კოზმა ეტოლიელი ამბობდა ამას წმინდა. Ეს ცხოვრება დროებითია, მალე გავა. ჩვენი წილი არის მარადიულობა. ვემთხოვი თქვენს ხელსო. Rato ario da rogor ariro brazdebito. Pasuhi, imito ro egoistebi vart. Gvinda chveni survilebi aghvesruloto da imis gamo ro ar gvaketeben rats ar gvisruleben survilebso, amitomats brazdebito. Მითხარით რამე სული სასარგებლო სიტყვა. Დედიკოს გაუგონეო. Მა დედიკოსადმი სრული მორჩილება ქონდეს და ნუ ეპასუხები. Არ არის სწორე, რომ დედას ეპასუხებოდაო. ზოგჯერ ფეხს რო აბაკურებ და გინდა, რომ შენი ნება გაიტანოო. Მეორე შვილიც ხავს დრაგოს. მეცობით ხარითო სული სასარგებლო სიტყვა. ძმასო ნუ ეკინკლავებიო. Რატო არიო რომ ჩხუბობთო? ეგ არიო რომ ის გაქეზებს, მაგრამ შენო დიდი ხარო და ჭკუა მეტი უნდა ქონდეს. Ბერძნები ამბობენ კალი ანასტასი, კარგი აღდგომა, რაც არ არის ეგეთი გამოთქმა სხვა ენებში. Როგორ მოიწყო ისე ცხოვრება, რომ დრო თვილა არ დავხარჯო და განსაკუთრებით ტელეფონში პასუხი. ტელეფონი უნდა ისწავლოს კაცმა, რომ ტელეფონი უნდა მოიშოროსო. თითქოს ჩვენი მეუღლე იყოსო და სულთან დავატარებთ ტელეფონს. ფაქტობრივად კაცმა უნდა გადადოს ტელეფონი და კონკრეტულ საათებში უნდა გამოიყენოს მარტო. იმიტომ რომ გვიმონებს ტელეფონი. როგორ არ მშურდეს სხვების. როდესაც ქრისტე გიყვარს არ გშურს. იმიტომ რომ შური არის სიძულველი.
Da, roța Criste uvarscat, mașin, adamianic uvarscat, da, amitom șuric creba. Madloba. Moțe tan claselebtan ertat rogor movicțe upro kargat. Shen tan claselebi unda giqvardes. Magram unda giqvardes rogorebi tsarian. Isetebi ki ar ver gaxtebian rogor chen ginda, unda giqvardes shen rogorebi tsarian. A kide ori kitkva mak. Rogor Raukna, Rogor Kaugono, Shoblepsoda, Raukna Babua Chemistus, Romets Gardaitsola. Pasuhi Piroelio, Shenthaus Esa Daude, Rasat Ketuiam Shoblebi, Roda Periga Geto, Murchileva, pe Ruminula Teuneba. Hoda Babua Zekide, Iloceoro, Humertmat Honos. Babua ძალიან უყვარდიო. Დამდოცითო. ეს არის დედა ჩემიო ვირგინია. Ცამეტი წლის ვარო. ეფრემი მქვიაო. Სეხნები ვართ. რა არის ყველაზე ჩემთვის რა არის ჩემთვის პირადად რა არის სული წმინდის მოხვეჭის ყველაზე სწორი გზაო. ეკლესიურათი ცხოვრეო, აღსარებათიო, აღსარებით, წირვებით, ლოცვით, სახარების კითხვით და ცოდვებს მოერიდეო. Და მაგრამ მაინც ჯერ პირველია რომ დედას გაუგონო. Da deda ჩემისთვისაც რო გეთქვათ რამეო. Როცა დედას გაუგონებთო, დედაც კმაყოფილი იქნება. Როცა დედას არ უგონებ და ჩუმჩუმად აკეთებს რაღაცებსო, მაშინ დედასაც გული ტკივა. Მადლობა. დამლოცეთ. Სიბნელიში შიმაქო. Მე შინია ოთახში გავჩერდე, როცაო ბნელაო, რა ოქნაო. Ნუ გეშინიაო, ბნელი არაფერიაო. Როცა მზე დედამიწის მეორე მხარეს გადადის, მაშინო ბნელდებაო დედამიწა. Არაგაც დროს არ დაგავიწყდეს, რომ შენ გვერდით არის ყოველთვის შენი მფარველი ანგელოზი. Amitom araphris arasdros shegeshindes. Madlova. Damlotsit. Chens daglotsit.
Harle tkenske mopriodior. Sol se kitheba tu gamoitsvala mas mere ra cheni kmari atonze dadiso. Inemora. Ne, mai Tkvens khels vemtkhovi. Rato arsebobeln ushno angelozebio. Ar arsebobs ushno angelozi. Ușnu angeloze bierea neșmagebio, ce ne geni ar guindau. A, gasa gebia. Mărti șețevnit rami mațxonebeli situa mitxarit. Saso zarkvetlebash snuetsem miecemio. Mertis imedi kondes qovotiso. Imdoro ese mgoniao ro khshirat imed gatsvrebas miecemi da kargao khelebs chamoushebu. Madloba damlotsit. Are cure pastoret. Rafael îmi cuia oda și vedeți li s-o arăta gîtă cu amacu. Rodeța, roța umțuros, deptan iertat. Როცა დევთან ერთად თამაშობო, ზოგჯერო უხეშად ვეპყრობიო. Რა ვქნავ რო ის გამოვასწორო? Უფრო მეტად უნდა გიყვარდე შენი დები და როცა გეყვარებო, მაშინ აღარ მოგინდება რომ დაუშავო. Vem trăit cu un fel de gamut cum a câteget pe ruminele. Rogor miuhteo, ro puri da huino tsirvis drosario sischli da khorci Kristesio. Pasuhi. Rtsmenit. Mteli kristianul tskhorebis gasaghebi ari rtsmena. Amitomats Kriste sanam inmes gankurnebda arame sasaus moakhtenda qoveltvis adamiantagan rtsmenas itkhoda. Eu nebodau calo șeni didia ortsmena. Sfase eu neboda șen mam. Ortsmenam gatschonao. Israel șitki ar minahia geti ortsmena. Qoveltvis ortsmenas akhebda. Ratom
იმიტომ რომ ადამიანი უპირველეს ყოვლის არის სულიერი არსება. Და მისმა სულიერმა ადამიანმა როგორც სულიერ არსება, უნდა სრულად მიიღოს ქრისტეს, რა თქვა, სწავლება მიგონი თუ უნდა ირწმუნოს ქრისტეს სიტყვა. Და ერთიო მითხარი თუ რამეო, მითხარი თუ რამეო, სულიერი. Упро Упро гоньери უნდა იყო გოგოსევნება, უფრო წნა გონიერი კი არა ქვია. წნარად ნუ ცელქოფო რა, ზედმეტად ცელქი ხარ. Მეც მაქო კითხება, არა, ადელფი დარ. დარ. Scolașii zogjeri se trames guastavlian, rats arșe și sabame, baimas rasat eclesia și guastavlian. Cuiubne biaro, samcaro, didi, apet kebișen de gar, gaci tauda, da, utho, planetele vițar se bubeno. Pasuh, ciuen, sahare biscuțam, sta, sahare bisad mirțmenit, utho rupt. Da, ერთი პირადული რამე სულიერი სიტყვა მეც მითხარით. Გაკვეთილები კარგად ისწავლეო და კარგად იმეცადინე და ნუ გეშინია გამოცდას ჩააბარებ თუ არა. დიდი მადლობა. Întrebi cu un schelso, dăm lotseto. Aha, gazda mart mai deble bărt. Și el va tăcua sau aha, mocteuli. Pandemie stinga vii să ne tertmentiu da, agmoa cine tru beuri să ertoguacu. Să ცნობები გვაქო, გვიყვარს ერთმანეთიო. Მაგრამ ამას რაღაცა ჭირსო და ზოგჯერო ტირისო. Პასუხი. Შენო ვერ ხვდები ისევ რომ რო ქვია. Უფრო რბილად უნდა მოებღრო. Ზოგჯერო ეგო შენი მორჩილი კი არ არისო. Წესთო შენი მეუღლე უნდა გახდეს. Მეუღლე ქვია, ანუ ერთ უღელში რო ხარ შემულებიო. Შენ გინდა რომ ზემოთ იყო და კიდე ქვემოთ იყოს. ეს რა ქვია, აძალებ კი არა. ხო აძალე. Თანახმა გოგოც. Დამლოცეთ. Ori kit khoa maks. Ჩემი ერთი კლასელის მშურსო, იმიტომ რომ იმას ისეთ რამებს აკეთებს, რომ მე ვერ არ შემილიო. Ნუკშურსო პასუხი. Ნუკშურსო, იმიტომ რომ შენ შეგიძლია რაღაცა ისეთი გააკეთო, რასაც ის ვერ გააკეთებს. Რომ იცოდეო, ყველა ადამიანს შეუძლია რაღაცა, რაც არ შეუძლია სხვას.
ori instrumentze ucrau, violinoze da. Mozgari amos metso violinoze ucradio. Ruta irși tchorobdio. Da, kideo pianinoze ucrau. Pianino promunțe soitre, violino cotar todesc. O toare uneva violino jobia pianinos. Agram frutinelia violina. Arario, arar sebops, adulitat znele. Ari istrat vicit, ar vicit. Rasat cargat ucrau, egari E gari cargi, dar asta s-ar lucra, e gari țude. Mindo da violino da me tove bine o da, mi me tove bine o da, marto ima ze gada usuli ca vio. Tu era spicru, tu ara o, violino ara, huela ze cargi instrumenti musicaluri ario violino. Madluba. Itra. Lotsi dros raze unda vifik, rapize unda vifikrat. Pasuhi. Unda teli quratqeba gadavitanot lotsvis sitqobs. Chveni lotsva unda iqos supta. Im supta lotsvas ak zustat naqopi. Nakopieri ari supta lotsva, goneba gauphantavi. Vihari erau credat. Salian Guaglia, Vatopedida, Sertu Tatonis Tau. Rovercea modul Iortuh. Agram Adamian Sabedinero Tau și Sesat Leblobaru, Sadat Saruna Iuhus, Gulși, Gamos Sades, Hoela Sulieri, Hoela Perșeulia, Gagetus, ახალი ძიგნებით გამოგიგზავნეთ მოძღვარეონებ. წერილიც მომივიდაო დაბადების დღეზეო, დიდი მადლობა. ძიგნისთვისაც მადლობა. Ruminul a tăiat gada o targmi tham zigns. Jero pirot zings gada targmi anu da mereu mere meores. Da imedimaxro am zigni tăt. Lotsvis mistagogia kvia meore tsings pirveli tsigni ari Beri Iosef Vatopedelis biografia ro gadaitargneba es tsignebi ruminulato sargebels miigebs khalkhio
კონდაკიც სამღვდელო კონდაკი ჩამომივადეს. ეს კონდაკი არის 500-ზე მეტ ხელნაწერზე და მეძე დაფუძნებული. Antavari kitkho. Rogora kharantrea, kargat. Mama chema mitkhrao ro vinso khtishoblis daujdomels ღვთისმშობლის დაუჯდომელს თუ წავიკითხავ ყოველდღეო, ზაფხულში ათონზე ჩამოვალო. მართალია ეგო? პასუხი კიო ეგრე არია. კარლი ანასტასი. სან-ფრანცისკოდან. რუმინელებს დიდი დიასპორა აქვთ ძალიან. Там лоцет. Როგორ ახართ? ღმერთმა ჯანმრთელობა მოგცეთო, რომ ზრუნავთო ყველაზეო. არ გვაქო არაფრით შეგვიძლიაო მადლობა გადაგიხადოთო, სამაგიერო. Ერთი რჩევა მჭირდება. არ შემიძლიაო ჩემი ცხოვრების აზრი გავიგო და ჩემი დანიშნულება გავიგო. არ ვიცი რა გავაკეთო. ამერიკაში ვარო ლეგალური 15 წელიაო ვარო იმითო, რა ქვია, ცხოვრების ნებართვით. როგორ ჩანს პასპორტს არ აძლევენ. არ ვიციო რა ვქნაო, წავიდეო კანადაშიო, რუმინეთში წავიდეო, თუ აქ დავჩიო. მე შენ ადგილზე რუმინეთში დავბრუნდებოდიო. Ვერ გაიგო პასუხი. არც ერთი ამ ვარიანტიდან გულს არ მივსებს. ილოცე და ღმერთი გამოგიჩენს. Კიდე ერთი კითხვა მაქვს. А гдори. მე ღმერთის მწამსო. კითხულობო სასწაულების შესახებ, რომლებიც სხვა ადამიანებს შემთხვევათ. მაგრამ როდესაც ჩემ ცხოვრებაში უნდა მოხდეს რამე, იქო ეჭვმებარებაო, რომ ჩემ მე შეიძლება გეთი რამე მომივიდეს. სასწაული, შენ მოგივა თუ სხვას მოგივა, იგივე სასწაულია. თუ სხვას მოვიდა, შეიძლება შენც მოგივდა. არ ის რა სხვას მოვიდა, შეიძლება შენც მოგივიდეს. იქნება იმიტომ, რომ ჩემ ცხოვრებაში ვერ ხედავდო. ჩემ ცხოვრებაში იქნება არ ხდება სასწაულები და იმიტომ არ მწამს. ბევრი სასწაული ხდებაო, დანახვა უნდაო.
ერთი კაცი მოვიდა ვაქო ჩამოვიდა რომელმაც ცოტა ხნის წინ ირწმუნა ღმერთს მეო მეგონაო რომ ღმერთი ჩემს ხორებაში არ არსებობდაო მაგრამ როდესაც ქრისტესი ვიწამეო და გადავხედე ჩემს ხორებასო დავწმუნდი რომ უამრავ ჯერ იყო ძალიან ახლო ჩემთან ღმერთი და მე კიდე ამას ვერ ხედავდიო როდესაც ადამიანი დავადებულია სულიერი მგრძნობლობით ვერ ხედავს ღმერთის ჩარევას მის ცხოვრებაში კითხო რაც მეც კითხულობ იმის შესახებ რომ ღმერთი ჩემთან ახლოაო და დავდივარ ეკლესიაში და მყავსო მოძღვარიო ვისაც აღსარებას ვეუბნებიო ცდილობ მორჩილება გავძიო მოძღვარისო მაგრამ ის არ მაქვს ესეთი რწმენაო რა ადრე რო პატარა რო ვიყავიო უფრო მეტი სიმდაბლე გინდაო მეტი სიმდაბლე გჭირდება და მაგის ბრალია ყველაფერიო საიდან მოვიტანო ეს ეს სიმდაბლე საიდან ვიშოვო თანდაბლობა ღმერთს უნდა თხოვო ეგვარიო ღმერთის საჩუქარიო და ერთიო და სიტყვაც მითხარით ისა ღვთისმშობელსო თხოვე მე ძალიან ბევრიო ილოცე ღვთისმშობლის მიმართ და ნუ გეშინიო უმცროსს უნდა გოგოს კითხო, მაგრამ ეხა ცოტა დაიბნეო. ოჯახისო მოგვეცით რჩევა. ერთმანეთში სიყვარული ქონდეთო, არ იკინკლაოთო. მშობლებს გავგონო ბავშვებმაო. და არ დაგავიწყდეთ დილი და საღამოთი ილოცოთ ერთად. Patara sra kuia umtsrus. A imas martskhenas. Taisiao sheno gulshi nu chai khuev kholmeo rats gatsukhibs. Imitoro zogjero igrovebs gulshi da arambobs da mere izabebao. Rats u gatsukhibs qvelaperi dedas utkhareo. Da, de da se uneva și înțuie la parăghe holmeu. Ketho, de da ce am tanu rugor დავა ამყარო სწორი ისეთი ურთიერთობა რომ იყოს ჯამთელი და სულიერიო. პასუხი ისიც ზოგჯერ რომ ზედმეტად გაწვება ისიცო და თავისებური ხასიათი აქვს, მაგრამ შენც უნდა მოუთმინო. თავისებური ხასიათი აქვს დედა. მაინდა მაინც პატივი ეციო მაგრამ რასაც ამბობს ყველაფერი გულთან ახლო ნუ მიგაქო
შეიძლება დაგირეკოს და ერთ საათი გელაპარაკოს. Მადლობა. Има მეორე გოგოსაც უნდა რაღაცა თქვა. Debio, zogjero, ragazzi, smeune bianda gus, kenenu, raukna umeo. Sheno, sheni debio, nagi guarde soda, imata, unagi guarde soda, nu gatse basuso. Magra imata su guar hartuda, ise geune bianu, rautsvat. Serios la targeubne bianu. Чем дедам тилсо депрессия ко да савантропошео ра შეიძლება гаугето то давехмарот масо генетикури сако даводева рагац мемкуйдреобит икнемо ик савантропоши екимеби даехмарон ракуяо элен ракуяо элен параклизе чауцерт E hai mă să-ți mă unde răgăți schidu. E de da ce îmi s-o rogor gau gono, rogor își s-o de da ce îmi s-gă gune bău. Răsați ghetu s-o nu gau ghetu. Ta gluțit. Raukna ururu sau armindau, șoblepso, davihmaru holmiu sakmiepsi. Ginda argindau, rasat geurebian da gaugono, da murcileba i savlo. Mai da mai sarmoizona pasuhi. Kocniu, helze kocnito. Mama ჩემი ბერძენიაო და დედა ჩემიო რუმინელიაო. Საიდან არიო საბერძნეთთან მამა შენიო? თესალონიკიდან არიო. თესალონიკი ათონთან ახლო არიო. Კიო. Რა კაიო, ბერძნულიც იცი და რუმინულიც იციო, ეგეთ პატარა ხარ. Христео рато отцес, чварсацес рато. Имиторо шурдато христесио.
და შურის გამო ჯვარსაც ეს. А რომელი მონასტრებში წავიდო საბერძნეთში? არიო ორმილიაო რუსანო ბოლოშიაო მონასტერი მთავარანგელოზებისო ჩამოთვლის. Ბევრია მონასტერი. მინდაო გავიცნო მონაზვნებიო. კარგია ეგო, საბერძნეთშიც გაიცარიო და რუმინეთშიც. ესე ჩამოდის ხოლმე ხშირად. Ოჯახსო როგორ ახართ ოჯახშიო მოთმინება არის საჭირო. მოძღვარიც მოთმინებაო მოთმინება მოთმინება საჭირო. გითხარით სულიერ რა ქნა თუ როგორ ოჯახსო მოგეცცა ისაო რჩევაო ილოცეთ ხოლმე ერთად. როცა ილოცებთ ერთადო ესე უფრო შეგაერთებთ. Ხო გოგოებს უნდათ რაღაცა კითხოთ. როგორ დავაჯერო ჩემი კლასელებიო რომ კომპიუტერში და ტელეფონში არ უნდა იყურონ გამუდმებით. შენ თვითონო პასუხი, შენ თვითონო ნუ გააკეთებ ამას და მერე შენც მოგბეძავენ. ჩემ გოგოსო არ აქვსო ტელეფონიო და სანიმუშო არიო კლასშიო. შენო სორგზაზე გახარ და ამიტომ არ შეგეშინდესო. ერთი ახლობელიო, ერთ რამეს მეუნებაო, მეორეო რაღაცა სხვას მეუნებაო. მე როგორ გავიგო რა უნდა გავაკეთო? მე ცოტხოვეო რომ სწორი გადაწყვეტილება მიგაღებინოს. მაგრამ როცა გაქვს რაღაცა გაუგებრობაო, გაურკვევლობა კითხე მშობლებს.
დაგლოცთო ხელ გეთხოვით ხელზეო სანამ კითხოს დაგესვამდითო აიო დაგანახოთო დაგხატეთო Rato arușeben calepso atunze pasuhi. Ti șobeli arușeps. Kineges. Ako ario adami kacebis kacebis tsxorobe romlebits რომლებსაც ცოლები არ ყავთ და არ უნდა ღვთისმშობელს რომ აქო ქალები იყვნენ, აქო ქალწულების ადგილიაო. მეც მინდა რაღაცა კითხოთ, მეც მითხარით რამე სულიერი. კომპიუტერთან უფრო ფრთხილად იყავით. ბევრ დროს ხარჯავ. Da, imas rasukureb tkhilat iqavio imitoro tsnobis moqvari khar da zogjer ar ukureb ras saciroa imas khelze gemtkhovito daglotsit დამლოცეთო. მეც დამლოცეთ და ჩემიდაც რომელიც ჯერ არ დაბადებულაო. დაიბადება მშვენივრათო. იმის შვილი ვარო მეო ფლორინი რო ქვიაო. აა მეც ორი კითხვა მაქვს. ადი აქვია. ფარველი ანგელოზებიო. ბავშვების ფარველი ანგელოზები. პატარები არიან. არა, ჩვეულებრივი ანგელოზები არიან. Ღმერთიო რომელიც ასეთი ღმერთი რომელიც ასეთი დიდი არისო ჩემი პატარა გულში როგორ დაეტევა პასუხი ღმერთო შეულიაო შენი გული გაადიდოს მამაო რას გიყვება ხოლმე ათონი და რო ბრუნდებაო ამბობს რომ ვისვენებო ათონზეო. პასუხი ეგო ძალიან კარგიო. იმას მაინც მივახცეთ რომ არის ჩხუბებს სახშიო. და ჩემთვისო გაქვთ რამე სული სასარგებლო სიტყვა. ღვთისმშობლისად მილოცე ბევრიო და დაგეხმარებაო. მადლობა.
am luat ce tu. Kitva. Minam khio meo 10 წლის ვარ და დიაბეტი მაქვს. Მეც მაქვს დიაბეტი მოძღვარი ამბობს. Ჩემი დაო 12 წლის არისო და ემილია ქვიაო. Და კითხვა მაქვსო ეგეთიო. Რა ვქნაო რომ არ ვიკინკლავ ჩემ დას. Upro unda giguarde sheni dao. Zogjer u atso kheb shen daso. Oh, arelada. Ased ta mitkhari to rami suli sasargeblo sitqva. Dedikos gaugoneo. Ite get am minaze o mida am gogoze gitkhras. Ucirso diabetio. Ucirso a ucirso tavis shekaveba ragats sachmelebisgano rats ar sheileba. Magam nu pasuxobs mozghari ro nu geshinia to ro asaktan ertat to upro sheechveba. Jer ucirso ekha amasakshi. Gheutkhovit khelze. Echo, kitkhva maqs. Tu ghmertma momavali itsiso. Rato gamoktsdiso da rato ukve ar gaarchevso tskhonebulebs tsartsgmedilebisgano. Ghmertma itsiso momavali, magram არ განსაზღვრავს წინასწარს ადამიანის ხელშია მისი მომავალიო. თავისუფალი ნება გვაქვს და რასაც გვინდა იმას გავაკეთებთო. ვა. კიდე რაღაცა მინდა ვკითხო. Пират როგორ არ გავბრაზდე ხოლმეო? Rodesats chem garshemo adamianebtebis mimart rogor ar gabrazde kholmeo upro metat giqvardeso da upro tavmdabali iqavio Vem tkhoi tkens khelso. Ego ra gak khilzeo. Tatuirovka. Ra tatuaje, tatuirovka. Peizajerio. Triario. Taradginda ro khilze amoi tuifreo. Arits თავისუფლება მინდა თავისუფლება კი არა სისულელი არის იქო თავისუფლებას კაცი უნდა გრძნობდეს შინაგანად არა თხავზე კი არ უნდა მოიჭრას და ვინ არის ნამდვილად თავისუფალიო ის ვინც თავისუფალია ცოდვისგან ის ვინც იცის რა არის ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება კიდე არის ქრისტე
ამიტომ ამბობს ქრისტე, რომ შეიცანთ ჭეშმარიტებაო, შეიცანი ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგათავისუფლებ თქვენო. ადამიანის არსების ცენტრი არის გული. Da guli roța am ambopt, ar are gulat, moi asreba, adamianis sulieri arsebis centri. Țolcmari va tot dați horopt Italia și eu. Eso s-a dumneavoastră. Ert carhanașii mușaup toriu. Ahal da corține bule bule biort. Pașu bicau to. Ara. Ramdeni merchevaro mokce toro kurtheuli qo chveni kortsilebao. Cortilul ce ni s-au tisat noi jos. S-a ertat piruelio, rasat sunt minte paisi usvau da haso, ariro, ca de tu s-a ertat mozgorio. S-a ertat mozgori, aris, ojahis, ertovis, ca ganma piro bebeli factori. Da, მეორე კიდევ ერთმანეთშიო ილაპარაკეთო ისაო და შეთანხმდით ხოლმე ყველაფერზე რომ გავგებრობებს არ ქონდეთ ადგილიო. ხო ზოგჯერ აიო კინკლავთ და ამიტომ ერთმანეთსო ქონდეთ ახსნა განმარტება დიალოგი ქონდეთ ერთმანეთშიო რომ ეს გავგებრობები არ იყოს. Დაგლოცთ. Mădlova da daloce ceni ojah. Rukai Christes miri ojahi gauhtetu. Orgit homax. E ce bim acolo, vigața sraga, cemzeo, vigața, e ce bim acolo, vigața, cemze, ragața, am bob, am picrop, s-ar asore. Ego, ario, șeni, e ce bim eu. Arna mi-a acțiu scați mama scura treba. E groițo de o, eșmachi guazile, am e ce epsro, cați se vda și cea agdus, da am cuhros. Hasiete ca o pucios. Hoela Adamianis mimart, კარგი აზრი კონდეს. წმინდა პაისი ამას იმეორებდა, რომ ყველა ადამიანისა და ყველა ფრისადმი კონდეს კარგი გულისიტყვა, კაი აზრი. Და ესე ადამიანი ძალიან მშვიდად განწყობილი. მეორე კითხვა. Rauknao imtana klase, im klase leptan ertat, isenio schoanairat klase lebio cemi artshoroban ise rogor cemi ojahio da rauknao matan megobrobao mecados tu arao gaachniao pasukhobs mozvari tu khedavo ro gavnebs es megobroba nu i megobrob. Dar am gurcie tu ha ojahistus. Ertmanci o siquaruli condeto, ta iloce tertato. Gansa cu trebuie ce ți-a detru sa aga mobi tertat iloce. Racuia imaso? Ala. Ramden țelisar Ioana? Tertmedis.
ana o zalian adilat eisa dana gulian de bicholmeo ar ar sheleba ghmertso miande qolaperio Кетхой мак. Рато гагида юдам гмертио. Самцухарот юдас эгона ро христе ам квегниури мефе икнебода. Dar rutsau darzmunda ro am kveqnat ar gameftebodao Khriste rogorc chovlebrivi mephe mereo daibnao daibna goneba daubneldao rato ario ro chemi dis mshurso Pasuhi, mitoro, pro metatuna ghiwardeso. Ta zalian giuti haru, sugina sheni gaitano, da? Magis gamuzario. Shoblepsuna gaugono. Madlubo. Ძმა ცუდად მეპყრობაო. Პასუხი: შენ კარგად მოიპყარი და ეგეც კარგად მოგეპყრობაო. Ნუ გეშინიაო, რომ გაიზდებაო, გამოსწორდება შენი ძმაო. მცხვენიაო, აღსარებს თქვენ ხოლმეო. Პასუხი: ნუ მცხვენიაო, თავისუფლად თავისუფლად თქვი ხოლმე აღსარება. Ადამიანს აღსარება ძალიან ამსუბუქებს. ქრისტე აღდგაო. Ჩვენцо გითხარი ერთი სულის სასარგებლო ისაო შენцо ძალიან ღელაო ზედმეტად ღელაო ღელაო ყველა ოჯახსეო ბავშვებსეო ყველაფერი ქრისტეს ჩააბარე ხელებში დაგლოცეთ. ეს კაცი ამ დღებში იყო ჩვენთან. Რატო არის ღმერთი ესეთი კეთილიო? ღმერთი ყოველთვის კეთილი იყო. Ღვთისმშობელმა, საი როგორ საიდან ისწავლაო ლოცვა პატარამ და რატო არ ცელქობდაო? Იმიტომ რომ ბავშვობიდანო გამორჩეული იყო.
როცა დასაძინებლად მივდივარ, მგონია რომ ვერ დავიძინებ. Და ტირილი მინდაო რომ უიმედობისგან. Შენო თქვიო, გულშიო თქვიო, უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე. Და ნახავ რამალე ჩაგეძინებაო. Კიდე მაქო გითხო. Როგორ გავხდეო, თქვია კარქი ბოი, კარქი ბიჭი, როგორ გავხდეო, რომ არ ვიცელქო ხოლმეო. Გავგონეო მშობლებსო და დასნუ აქეზებ ხოლმეო. Დაგვეოცეთო, გვითხარით რამე სული სასარგებლო სიტყვა. თქვენ სახშიო ყოველთვის სიყვარული სუფევდეს. Და ყოველ საღამოს ერთად ილოცეთ. ქრისტე ამბობს, სადაც ორი და სამი არია შეკრებილი ჩემი სახელითო, მეც მათ შორის ვარო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთელი ოჯახი ერთად ლოცულობდეს. მაშინ ხდება ოჯახი ნამდვილად სახლის ეკლესია ხდება. Დაგლოცეთ. ვეთხოვი თქვენ მარჯვენას. დაიბნა. Მასწავლებელი ვარ სკოლაში, სხვა სკოლაში ხარ გადავიდეო. ჩემი აზრია რომ დარჩეო, იმიტომ რომ სადაც არ უნდა წახვიდე, იგივე პრობლემები დაგხვდება. ეს ჩემი ძმა არიო. კითხვა მაქვს. როგორ შეიძლება მქონდეს ადამიანებთან უფრო ხშირი ურთიერთობა მქონდეს? ადვილიაო ხალხს ველაპარაკოო პასუხი. მაგრამ სწორი ურთიერთობა ადამიანებთან გექნება მაშინ, როცა გექნება სწორი ურთიერთობა ღმერთთან. ამიტომ უნდა ისწავლო ლოცვა, რო ღმერთთან ქონდეს ურთიერთობა ლოცვის მეშვეობით და მაშინ ისწავლი, როგორ ქონდეს სწორი ურთიერთობა ადამიანებთანაც. ვემთხოვ თქვენს ხელსო, დამლოცეთო. დიდი მადლობა, რომ გვისმენთო და დროს გვითმობთ. ჩვენ ყველა თქვენ კრებას უსმენთო, რუსებთანაც ქონდეთო, ექიმებთანო, ფსიქოლოგებთანო. და ძალიან ბევრი რამეო ისეთი თქვითო ჭეშმარიტებაო, რაც შეიძლება მაინდამაინც არ მოეწონათ. ჩვენო იმას ვლაბავთ, რაც სიმართლეაო. ჩვენ ათონზე ვცხოვრობთო და ის რაც გვასწავლეს ჩვენს და რაც გადმოგცეს ჩვენ, იმას გადმოვცევს. მე არც მასწავლებელი ვარო, არც პროფესორი ვარო, არც დიპლომი მაქვს რამე. ათენშიო ძლის დავამთარეო ღვთისმეტყველების ფაკულტეტიო. სხვა განათლება არ მაქვს.
მაგრამ ცხოვრების სიცოცხლის ბოლომდე ვიქნები უდაბნოს უნივერსიტეტის სტუდენტი. Და რაც ჩვენმა მოძღვრებმა მასწავლეს, იმას ვამბობ მარტო. Ათონზე ამბობენ, რომ ტრადიციული ადამიანი ის კი არ არის, ვინც ტრადიციულ წიგნებს კითხულობს, მაგრამ ის, არამედ ის, ვინც თავისი მოძღვრებისგან სწავლობს რაღაცას, ამას გამოცდის და მერე გადასცემს სხვებს. ხელიდან ხელში გადადის ეს სწავლება. ეგ არის ტრადიცია, ნამდვილი გადმოცემა, რომ მოძღვრიდან მოწაფეს და მოწაფიდან თავის მოწაფეს და ასე გადადის. როგორც ივანე მახარებელი ამბობს, ის რაც ვიხილეთ, ის რაც მოვისმინეთ, ის რასაც ჩვენი ხელები შეეხო. ჩემი ქმარი ეკლესიაში არ დადის, მაგრამ იქ იმედი მაქვს, რომ თუ ათონზე ჩამოვიდაო შეიცვლებაო. მოძღვარი ეთანხმება, კიო, თუ ჩამოვა აუცილებლად მოლბება უფრო. დალოცეთ ჩვენი ოჯახიო. ჩემი შვილი ვაესო მასწავლებელიო, ჰქონდაო პრობლემაო, დეპრესია ჰქონდა, როგორც ჩანს, სწავლებს ვსაუბრობდაო, საავადმყოფოში წავიდაო, იქნებ რამე რჩება, მიცეთო, არავიში გაგივლისო, ნუ გეშინიაო და იესოს ლოცვა თქვიო ხშირადო. ეს ლოცვაო ადამიანს აძლევს სიხარულს, აძლევს რავო. ათონზე მინდაო, აის უნდათ წმინდა სარტყელზე ნაკურთ და გაუგზავნით. ჩემ შვილს არ უნდაო ბიჭსო, რომ მღვდელი გამოვიდესო. მე კიდე მინდოდაო, რომ მღვდელი გამოვიდესო. პასუხი: ღმერთს მიანდეთ ეს საკი და ნუაძალებთ. ყველაფერი ქრისტეს მიანდეთ. მუშაობთო თქვენო? მეც მასწავლებელი ვარ. ქმარი რას სად მუშაობს? მძღოლია. იმის სატვირთო მანქანის მძღოლია. ეხა არ არის სახლში, სამსახურშია. ღვთისმშობელი იყოს თქვენთან ერთად. ხელზე გემთხოვით. დამლოცთ. როგორ ვილოცო უფალო იესო ქრისტე შემიწყალემეო, როგორ რა გავაკეთო, რომ გონება ყურადღები თქონდა. რაც შეიძლება დასაწყისში, რაც შეიძლება მეტად თქვეს ლოცვა. მანქანაში ხარ, ქუჩაში, ტრანსპორტში ხარო და სახლში თუ შეგიძლიაო საღამო დილი 15-20 წუთი რო დაოთმო და მერე ნელ-ნელა გაგიჯდება ეს ლოცვა.
და დასაწყისში ცოტა ნელა თქვიო, რომ გონება მოასწროს სიტყვებს გაადევნოს ყურადღება. Და ნახავ როგორ კარგად იგრძნობ თავსო, როგორ სიტკბოს იგრძნობ გულშიო. Მითხარით ერთი რამე რჩევავ ჩემთვის და ოჯახისთვის. ქრისტეს თხოვე, რომ დაგეხმაროს, რომ სულ მის ნებაში იყო, ანუ ისე იცხოვრო, როგორც მას უნდა. Და რომ ოჯახში ერთობა ქონდეთ. Am șehvedris organizator mama Ciprianos daut moto sitqo. Vetkhoi tken marjvenaso. Gulit khteba ro chveni meupheebi ar iqneno chventan ertat. Imato imdeni sakme aqte kha amistvis. Ara ușas. Ce? Magram ce ho dres cu aco? Ahali calendrit, ahali stilit hoț mi da Gheorghis Hsene Bado, o la o eclesia și eu. Magram e Gmadlov tot la Sahelto. Tulito namdvil mamato chven mrelshio chven marto gonia marto chventvis ar kharto mamao teli qola martmedebeli mamat ktulito didi sachkhari ario ro ეს ამ რთულ წელიწადში რომ და ეხა დღემდე რაც გავდივართ ამ პერიოდს სულ ჩვენთან ერთად ხართ. გამახარაო რო თქვითო რომ ხართო მთელი ცხოვრება იქნებითო სტუდენტია. Da, ისე იგი, რადგან სტუდენტი ხართო, უდაბნოს უნივერსიტეტის სტუდენტი ხართო, ჩვენც რო გვაქო სტუდენტების წრე, ესე იგი ჩვენი წევრიც ხართო. ღმერთი დაგვეხმაროსო, რომ ეხა ეს დღები რაც მოდისო, ნებისმიერი ეს ნებისმიერი არის ბერძნულად არის დიდი შვიდეული ქვია და ამბობს რომ დიდი შვიდეული იმიტომ კი არ არისო რომ დღები ორიო სიგრძით აგრამედ ის არისო რომ ძალიან დიდი მადლის მერი გამოცდილება აქვს ადამიანს ამ დღეებში აქ იმსახურებები ამ შვიდეულში არის ძალიან გულშემძრელია ჩვენ ფეხთაბანის წესაც ვასრულებთ მონასტერშიო ძალიან დიდი საიდუმლოა ესა ჩანს ქრისტეს სიმდაბლე ქრისტეს აზროვნების წესი ქრისტეს განწყობა და გვაჩვენებს ქრისტე რა უნდა ჩვენგან აი ეს ქრისტე დაგვეხმაროს იმაში, რომ შევუერთდეთ მას, რომ იმ ნეტარებას მივემთხვიოთ ამ ცხოვრებაშიც და მარადილობაშიც. კარგი აღდგომა შეგვახვედროს ღმერთმა.